ფოთში აგრალური ბაზარი ხვალიდან განაახლებს ფუნქციონირებას, ხოლო სასაფლაოები, როგორც ფოთის მერიაში აცხადებენ, 27 აპრილიდან გაიხსნება. მათივე თქმით, ამ დროის განმავლობაში მოქალაქეების მხრიდან რაიმე სახის დარღვევას ადგილი არ ჰქონია. შეგახსენებთ, რომ ბაზარი და სასაფლაო კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით წინასაღდგომოდ 17 აპრილს დაიკეტა. ცნობისთვის, ფოთში თვითიზოლაციის რეჟიმში 72 მძღოლი იმყოფება. დღეს კარანტინის სივრცეში 34 მძღოლი იქნა გადაყვანილი.